17-25 სექტემბერს ესპანეთში იმართება სან სებასტიანის საერთაშორისო კინოფესტივალი. იგი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი A-კლასის კინოფესტივალია, რომელიც 1953 წლიდან იმართება და ყოველწლიურად საავტორო კინოს 200-დან 250-მდე ნამუშევარს თავაზობს ფესტივალის სტუმრებს. კი ბატონო, ფესტივალის ინდუსტრიული დღეების ფარგლებში 19-დან 23 სექტემბრის ჩათვლით გამართება ღონისძიება Focus on Georgia, სადაც საქართველოს სტუმარი ქვეყნის სტატუსით წარსდგება. Უფრო ვრცლად ამ თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმრები არიან რეჟისორი რუსუდან გლურჯიძე და კინომისიონერი დათო ვაშაძე და გთხოვთ სტუმრებს სტუდიაში ველოდებით. მომგზანდით რუსუდან დათო. შემოგვიერთდებიან. აი მოვიდნენ უკვე, მოგესალმებით. გილამშვიდობი. ეგ ახო ფერიას ესაუბრებოდნენ. გოლისებში და არის მომგზანდები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მომგზანებისთვის. კი ბატონო, აღვნიშნეთ წარდგენაშივე, რომ სან-სებასტიანის კინოფესტივალზე საქართველო წელს მასშტაბურად იქნება წარმოდგენილი და რო დავკონკრეტდეთ, დეტალურად განვიხილოთ, რაც ახეთ და დიაკულუმბეგაშვილზე უნდა ვთქვათ, ხო, რადგან ამას ამბობთ, რომ ჟიურის თავმჯდომარე იქნება ქართველი რეჟისორი. იახ, გასულ წელს 4 ჯილდო აიღო მან და ალბათ ამან განაპირობა ეს ყველაფერი ხომ არ და რა თქმა უნდა და ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ბევრისთვის ცნობილია სან-სებასტიანის კინოფესტივალი როგორც ერთ-ერთი წამყვანი, მაგრამ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არის ძალიან მასშტაბური ფესტივალი, რომელიც ესპანეთში იმართება და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ წლევანდელი ინდუსტრიული ფოკუსი სწორედ საქართველოსზე იქნება. აი, რას გულისხმობს ხო უფრო მეტად, რომ მაყურებელსაც ბუნებრივია მეოწოდეთ? ეს ნიშნავს იმას, რომ ფესტივალი ჩვენ რასაც ხედავთ, ანუ ტელევიზიით, ეს არის მხოლოდ წითელი ხალიჩა და თქვათ კინოთეატრის დარბაზები, მაგრამ ამის გარშემო ყოველთვის იმართება ძალიან დიდი ეგრეთ წოდებული კინობაზრობა, რომელზეც ხდება სამომავლო ფილმებზე მსჯელობა უკვე. შესაბამისად ამ ინდუსტრიულ სექციაში ქართველი პროდიუსერები მიიღებენ მონაწილეობას და 10 ასეთი შეირჩა. 10 ასეთი ქართველი პროდიუსერი. ერთ-ერთი მათგანი რუსუდანია, რუსუდანი, რომელიც რეჟისორიც არის და პროდიუსერიც ასევე. 10 პროდიუსერი შეირჩა და 3 დღის განმავლობაში იქნება ეგრეთ წოდებული ბიზნეს თუ ბიზნეს შეხვედრები სხვა ქვეყნებში წარმომადგენლებთან. თვითონ სან-სებასტიანის სპეციფიკა იმაშია, რომ აქ არიან უფრო რა თქმა უნდა ევროპელი პროდიუსერები და ასევე ლათინური ამერიკიდანაც ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი პროდიუსერი ჩამოდის. ჩვენი ქართველები წარადგენენ თავის პროექტებს იქ და დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ ეს პროექტები უკვე იქცევა კოპროდუქციებად, ანუ ერთობლივ წარმოებად და უფრო მეტი ქართული ფილმი შეიქმნება ამის მერე. გადასარევი. რუსუდანს გკითხოთ, რა მოლოდინები აქვს წლევანდელი ფესტივალზე? მე მახსოვს, რომ სხვისი სახლი იყო, ხო, სან-სებასტიანზე? იახ, სამწუხაროდ სხვა ფესტივალზე კონკურსის გამო სან-სებასტიანში კონკურს გარეშე ვიყავით, მაგრამ ნუ ჩვენ ძალიან ისეთი მჭიდრო კონტაქტები გვაქვს ესპანეთთან და ამიტომ ჩვენი კომპანიის ორი ფილმი იყო კონკურსში სან-სებასტიანისმა. მინდა ვთქვა, რომ აი დეას მონაწილეობამ და დეას გამარჯვებამ ესპანეთში ვექტორი შეცვალა პრაქტიკულად საქართველოს მიმართ. და მე ვთვლი, რომ აი ყოველი ჩვენი თანამემამულის კოლეგის გამარჯვება და ზოგადად კოპროდუქცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა და ალბათ სტრატეგიულად ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთი მიმართულება. და მე მინდა დათოს დიდი მადლობა მოუხადო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იბრძოლა, იშრომა და ეს შედგა. აი ხა ჩვენ იქ მივდივართ ჩვენი პროექტებით და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა რაღაცა რეზულტატი დაბრუნდება. ანუ ყველა პროდიუსერს აი ამ ათკაციან გუნდს თავისი პროექტი მიაქვს, რომელსაც წარადგენს უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებს. ხო, აი როგორ ხდება ტექნიკა? არა, ყველას ჩვენ გვაქვს ჩვენი პროექტები, კერძოდ მე დავუშვათ გიორგიოვაშვილს და იქ ჩამოდიან ინდუსტრიის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნის და უკვე შენ ელაპარაკები ამ შენ კონკრეტულ პროექტზე. მე მინდა გითხრათ ასევე, რომ ქართული ფილმიც არის work in progress-ში წელს წარდგენილი, ესეც ძალიან დიდი შესვენება დათო ფირცხალავანზე ხომ მართალია, ძალიან გულშემატკივრობ მე ამ ფილმს, ჩემი მეგობრები მონაწილეობენ და თაც ეროვნული კინოცენტრის დაფინანსება უკვე მიღებული აქვს ფილმს. კი ბატონო. ანუ მნიშვნელოვანი რა არის, რომ ისევ ხალხს აუხსნათ და ზოგადად ევროპული კინო ესე არის მოწყობილი, ანუ იშვიათად შეხვდებით თქვენ ფილმს, რომელიც არის მხოლოდ ერთი ქვეყნის წარმოება.
ეს არის ერთი მხრივ უკვე კულტურის გაზიარება და მეორე მხრივ ფინანსური ელემენტი, რომლის მიხედვითაც იქმნება ზოგადად ევროპული ფილმები. მოგეხსენებათ, საქართველოში კინოს დაფინანსება არ არის იმ დონეზე, როგორც ჩვენ მისურვებდით. რა თქმა უნდა, შესაბამისად ფილმები, როდესაც ფინანსდება პროექტები, ეს შეადგენს ხოლმე ხშირ საუკეთესო შემთხვევაში შეიძლება იყოს 50% მხოლოდ ბიუჯეტის. მერე უკვე ამ რეჟისორებს და პროდიუსერებს უწევს დამატებითი დაფინანსების მოძიება. და სწორედ ესეთი კინობაზრობები გვაძლევს ამის შესაძლებლობას და მერე იქმნება სხვა ქვეყნებთან კოპროდუქციები. იგივე რუსუდან მახსენა, რომ მათი კომპანია ერთ-ერთი გამორჩეულია კონკრეტულად ესპანეთზე, სამი პროექტი ჰქონდათ, რომელშიც თქვათ ესპანური სახელმწიფო დაფინანსება მონაწილეობდა. გადაღებები იყო საქართველოში, ქართული ფილმი იყო, იყო ერთი ესპანური ფილმიც, მაგრამ ეს არის ზოგადად როგორც ხდება საერთოდ კინოს შექმნა. ამიტომ, როდესაც ფილმიც გამოდის, ხომ ხშირად ისმის ხოლმე კითხვა, რომ ეს ფილმი ხო ქართულია და რატო სხვა ქვეყანას უწერია. კინო როგორც ესეთი ხელოვნების მულტიკულტურული მიმართულება ხელოვნების და ალბათ ყველაზე უფრო მასშტაბური არ არის მხოლოდ ერთი ქვეყნის, ანუ ის არის რამოდენიმე ქვეყნის. შესაბამისად, ის ფილმი ვთქვათ, თუ ავიღებთ სხვის სისახლე, ქართულიც იყო და ესპანეთში როგორც ესპანური ფილმი იყო და ასე შემდეგ. გასაგები. რუსუდანს ვკითხოთ, მე თუ არ ვწდები ახალი ფილმი, თქვენ უკვე ერთი მზად გაქვთ და ახლაც კიდე მუშაობთ, ხო? მუშაობთ, არა, მზადჯერ არაფერი არ გვაქვს, მუშაობთ რამოდენიმე პროექტზე და აი რომელი იქნება პირველი, არ ვიცი, მაგრამ მინდა რომ ჩქარა დასრულდეს ყველაფერი და თავის გზანა ხო სამ ფილმში. იცი, არ ვიცი ერთის და მეორეს დეტალები რაღაცა უფრო ვიცით, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრები მონაწილეობენ, იასუ ხიტაშვილი, ანდრო ჭიჭინაძე, თემიკო ჭიჭინაძე, ასე შემდეგ. თუ თემიკო აქ არ არის, ბოდიში, ანდროს ხო ფილმშია მაპატიეთ. ია და ანდრო და ვახო კედელაძე, ხო? მართალია, ახალგაზრდა კაცი. და რაღაც აღმოჩენების ფილმი, თუნდაც მისთვის ეს პირველი როლია. კი, ვახოსთვის იქნება პირველი როლი. აღმოჩენა არის ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადამიანია, გარდა იმისა, ძალიან ნიჭიერი ადამიანია და მიკვირს, რომ აქამდე არ იყო აღმოჩენილი კინემატოგრაფის მიერ, იმიტომ რომ მოდის სამყაროში უკვე ცნობილია და დამკვიდრებული და რა ვიცი, ძალიან მაინტერესებს მასთან მუშაობა და მე მგონი რაღაც გამოკვირო. გადასაღები და მაყურებელს ვლებს ვეტყვი, რომ ზუსტად ხვალ იქნება ის ვიკა კალანდიას რუბრიკის სტუმარი და უფრო ახლოს გაიცნობთ მისგან. ძალიან საინტერესო გამოვიდა, მე როგორც ვიცი, ასე რომ აუცილებლად უნდა და ამ ფილმზეც არის იქ საუბარი, თქვენც უნდა უყუროთ აუზი. ბოლო პერიოდში ხშირად ვსაუბრობ და მაყურებელს ვაცნობთ ინფორმაციას, რომ ქართულმა ფილმმა არაერთ საერთაშორისო ფესტივალზე ჯილდო მოიპოვა და ასე შემდეგ. თქვენი შეფასება გვაინტერესებს, დღეს ქართული კინო მსოფლიო კინორუკაზე აი სად არის, როგორ არის მომიჩნული, რამდენად კვეთრად. ქართული კინო, როგორც ევროპული კინოს ერთ-ერთი ისეთი ხშირ ეძახდნენ კიდეც ამომავალ ვარსკვლავს ევროპულ კინოში. თუმცა მე ვფიქრობ, უფრო მეტი არის, მეტი დახმარება ჭირდება. ანუ შემოქმედებითი კუთხით მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი, რომ გახდეს მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კინოინდუსტრია. მე ვფიქრობ, უფრო ამას რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ იგივე მეინსტრიმის მიმართულებით, უფრო ვამბობ საავტორო კინოს კუთხით. შესაბამისად, უფრო მეტი მხარდაჭერა ჭერა ჭირდება. აი არც ეს არ ნიშნავს რაღაც ძალიან დიდ მხარდაჭერას, მაგრამ აი როდესაც კონკურსში 30 ფილმი შემოდის, 30 პროექტი და იქიდან მხოლოდ 3 თუ 4-ის დაფინანსება შეიძლება, აი წარმოიდგინეთ რამხელა პოტენციალი იკარგება ამ კუთხით. აი როგორ შეიძლება უფრო მეტად ამის აი ამის პროექტების მიქცევა, როცა ვხედავთ, რომ მართლა თითქმის არც ერთი ქართული ფილმი არ რჩება უყურადღებოდ, ხო? თუნდაც უყურადღებოდ აღარ ქვია ამას. ეს ჯილდოს გარეშე ფაქტობრივად არ დაჯილდო თარქვია, იმიტომ რომ აი ხო ალბათ მაგის ფონზე მიმდინარეობს ჩვენი ეთერი. ანუ მე არ მინახია ფილმი, რომელიც გასულიყო ფესტივალებზე, საერთაშორისო ფესტივალზე და ერთი ჯილდოთი დასრულებულიყო იმის. ანუ აქ არის ხო ზაზა ვაშაძე ითვლიდა კიდეც ერთ-ერთი ჯილდო. რუსუდანს ერიდება ალბათ საკუთარ თავზე საუბარი. კი ბატონო. მასაც ძალიან ბევრი ჯილდო აქვს. ამიტომ დაფინანსებაზე მიდის ისევ ყველაფერი და ეს არ არის რაღაც ძალიან დიდ ციფრებზე საუბარი არ არის აქ.
თუ თქვა დღესდღეობით დაახლოებით 10 მილიონ ლარამდე ფინანსდება კინო, ერთ გაორმაგება რომ მოხდეს ამ იმის, აი ეფექტი იქნება ბევრად უფრო დიდი. ნამდვილად. როგორც ხელოვნების მხრივ განვითარებით, ნამდვილად დადგა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეჟისორია და ძალიან დიდი შემოქმედებითი პოტენციალია საქართველოში და აი მართლა უნდა და დარწმუნებული ვარ რომ ეს თანხა რო ჩაიდოს, ანუ თუ მაყურებელი იყვის რა დროს კინოა, როდესაც ხალხს უჭირს, ეს ერთამდენ ინვესტიცია შემოიტანს უკვე უცხოეთიდან. ანუ კოპროდუქციაზე ჩვენ რას ვამბობთ, რომ ფული შემოდის, აი ესპანეთის გადასახადის გადამხდელების ფული იხარჯება ქართული კინოს გადაღებაზე საქართველოში. ასევე მეორე ისიც მინდა, ანუ ჩვენ მარტო ფულს არ ვხარჯავთ ქართველ რეჟისორებს, ჩვენ ფულს შემოგვაქვს სახელმწიფოს. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისიც რო არ ვახსენოთ, რომ ისეთ ქვეყნებში გადის ფილმები ფესტივალებში, სადაც საქართველო თუ არსებობს ქვეყანა, ეგეც არის ცოდნე მანამდე. ორო ჯორჯია შტატი ეგონათ და ნუ ისა. და ერთი ასევე მინდა ხაზი გაუსვა კიდევ ერთ მიმართულებას. იმაზეც რომ და გაკეთოთ ხო ფოკუსი აქცენტი საქართველო როგორც გადასაღები. აი ზუსტად ეგ მინდოდა მეთქვა, მეთქი რომ არ გამოგჭეს. ძალიან კარგია რომ პროგრამა გადაიღე საქართველოში ამუშავდა, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში რაღაც ცვლილებები შედიოდა ამ პროგრამაში და ძალიან რთულია მოიპოვო ინტერესი მსოფლიო ინდუსტრიაში და ძალიან მარტივად შეიძლება დაკარგო, როდესაც თქვა ესეთი პროგრამა წდება. ამიტომ ამუშავდა ეს პროგრამა, ინტერესი არის ძალიან დიდი, ანუ ყველანაირი ქვეყნიდან, იგივე აზიური ქვეყნებიდან, როგორც იყო თქვა ევროპული ქვეყნებიდან, ასევე ჰოლივუდიდან არის ძალიან დიდი ინტერესი საქართველოში გადაღებით. მოგეხსენებათ ახლა Fast and Furious-ის გადაღების შემდეგ საქართველო უკვე სანდო ქვეყანა არ და რუკაზე არის მონიშნული, რომ აი აქ შეიძლება კარგად ფილმის წარმოება. ამ კუთხით 20 რიცხვში ჩვენ გვექნება უკვე პრეზენტაცია იგივე პროგრამის საქართველოს გადასაღები ადგილების, რომელიც მე ვფიქრობ, რომ მსოფლიოში არის უნიკალური, იმიტომ რომ ასეთი ნაზავი იგივე არქიტექტურის და გეოგრაფიული, როგორც საქართველოს აქვს, ნამდვილად არც და არა. იმიტომ არ ვამბობ, რომ ქართველი ვარ. ვაკვირდები ყველას, იმიტომ რომ რაც მაგები ვართ ქართველი. არა, იმიტომ რომ აი ესეთი ნაზავი, რომ აზიური არქიტექტურაც, ევროპული არქიტექტურაც და თან პლუს საბჭოთა არქიტექტურა, რომელიც ვინმესთვის შეიძლება არ იყოს ლამაზი, მაგრამ კინოსთვის არის ძალიან ლამაზი. მე არ ვიცი სხვა ქვეყანა სადაც არის ეს შესაძლებელი და აქედან გავდივარ ჩვენ უკვე სხვა ქვეყნებზე. როგორც ვთქვი, ლათინური ამერიკის ქვეყნებიც იქნებიან იქ წარმოდგენილი. მათთვის საქართველო არის ეგზოტიკა, როგორც ჩვენთვის ის არის ეგზოტიკა, იმათთვის საქართველო არის ეგზოტიკა და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ პროექტს მოვიზიდავთ, რომელიც საქართველოში გადაიღებს უახლოეს პერიოდში. გადასარებია ნამდვილად. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისეთი კმაყოფილები და შედეგები დაბრუნდებით. კი, შედეგიანი შეხვედრები იქნება და რუსუდანი კიდევ ბევრ ფილმს გადაიღებს ამის შემდეგ. კიდევ დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გვყავს თქვენი სტუმრობა და გულ შემატკივრობთ და შევხვდებით, მე უკვე შევაჯამოთ. შევაჯამოთ. დიდი მადლობა.